საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5-35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით კვირას საღამოს და დღეს ერთად გავუძღვებით 2254 ტირაჟს და გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რა საკვირველია დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა თქვენთვის და შეადგენს 80,681 ლარს და გარდა ამისა, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 19,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 6. ექვსიანით დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. უნდა მეთქვა, სხვათა შორის გაგვახარებს თუ არა ოქროს ბურთი დღეს თავის გამოჩენით და გამოჩნდა გაგვახარა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 80,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი. მაშ ასე მესამე ბურთი არის 10. 6 ოქროს ბურთი, 10, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეოთხე ბურთიც გზაშია და ეს არის 32. 6 ოქროს ბურთი, 10 და 32. უხდება ძალიან ოქროს ბურთი დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე შემდეგი ბურთი არის 12. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 6 ოქროს ბურთი, 10, 32 და 12. ნახოთ რა იქნება ბოლო ბურთი. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 15. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 6, შემდეგ 10, 32, 12, 15 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი 2254 გათამაშება იღბლიანი და სანამ გამოჩნდება შედეგები ეკრანზე, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 80,681 ლარი და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 518-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!